გამარჯობა თქვენი. გაგიმარჯოს. კიდი ხო ამ ხილს კაცს, ჰა? აბა გასაშრობად კი არ მაგრამ გამონტანილი შეკაც. კიდი აბა გასაშრობად კაცო იუმორი ექცერეთ ხო? რა ის ეს ისა ჭიანი ვაშლი აგეროდეს. სადა აქ ბატონო მაგას ჭია ახლა? რატო გადო? ამას კაცო ამაზე გეკითხები კაცო. სადა აქ მერე მაგას ჭია ბატონო? ე ნახი ახლა მაგაში თუ ჭიას იპოვი ისე მოგცემ სულ არ მინდა შენი კაპიკი. ამას არ აქვს მარა სხვას ექნება აგი. ო კაი ახლა ერთი. მოგადის რა? სამლარად კიდი მაგვაში. რა ამბავი ეს სამილარი მომგებიანია თუ რა ლატარია? არა ბატონო, რა ვქნა, ჩვენი ბრალი არ არის. დოლარმა დაიწყო თამაში, მიდის და მიდის, ზევით ზევით და. მიავა ყველაფერს დოლარს აბრალებს, ბიჭო, გადაბრიეთ. ასია ბატონო, ლარის ინფლაცია ქვეყანაში, რამაც გამოიწვია ფულის დევალვაცია. რაც აისახა ბატონო, როგორც შიდა საქონელზე, ამ მის ფასებზე, ასე ექსპორტზეც. აბა, იმპორტზე და ასე შემდეგ. კაცო, შენ ნამდვილად ამ ხილს ყიდი თუ ეკონომისტი ხარ, კაცო, გამაგებია, ჰა? ეს ხარ რაღაცა. რაზგავს ეს კაცო, რა? რატო რაზგავს? ას უწუნებ ახლა მაგას. ხო. ხუთი ლარიღის, ბატონო. რა ამბავია ხუთი ლარიღი? რა ვქნათ, ბატონო? ას უწუნებ ისე მაგს ხალს ახლა. შენიერი მსხალია, აგერ წეიღო კაცმა საათნახევრის წინ 2 კილო ავატყოფისთვის. ავატყოფთან წაიღო? კი, აბა. მე ის ავატყოფი მორჩება, ბიჭო, ამ ხალხს როდის ჟამს. გასინჯე, ბატონო, ჯერ და მე ელაბარაკე. არ მინდა რა, შემოსასვლელში ბჭამე რაც, მსხალი ბჭამე შემოსასვლელში. კი ვირაღის, კი ვიკაც, რა მაინტერესებს? რატო ასე რბილი კაც გამაგებია? ჩე დადები მაგი და მოგცე მაგარს. ახლა შენ ცოტა ჭკვიანად იყავი, თორე შენ მოგცე მაგარს თუ გლიჯეს ბეჭდიანი ხე. არა, ბატონო, არა, ცუდი კი არაფერი მიგულისხმია. ორი შენ ამას. აგირჩევ, ცოტა მაგრებს აგირჩევ თქვა. ხო. ცოტა მაგრებს არ მიგულისმია, ცუდი არაფერი. რაღის ბროწეული აიეთ? ბროწეული 12 ლარი ბატონო. სულ. გასქვია სულ. კაკლები, კაკლები, სულ, შიგნით. ა რა ვიცი ბატონო, აკლია თუ არა კაკლები? ხო, ხო. რა ვიცი ბატონო, მე ვინ ჩამახედებდა ახლა ბროწეულში შიგნით? კაი ბატონო, კაი არ მაინტერესებს. ის და რაღის ეგა? ბროწეული 12 ლარი თქო. ხა, 12 ლარი. რა ამბავია შეკაცო, 12. რა ვქნა? და ბანანი? ბანანი რაღის? ბანანი ასე 6 ლარი ბატონო. სადაური ახლა ეგვიპტის არის ეს თუ აფრიკიდან არის შემოტანილი თუ საიდან არის კაც გამაგებია. ჩემეზოში არის დაგრეფილი. რაღარ მინდა ბატონო, რა გაყვირებს? რას მიყვირი პატარა ბავში ხო არა ვარ კაც? აღარც მე აღარ მინდა ბატონო თქვენისთან არის. აღარ მინდა და დაბანებე თავი. შენისთან პრეტენზიული კლიენტი ჯერ არ მინახია მე. პრეტენზიული არ ვიცი, მე ახლავე ჩავიწერ მოიცა. ვაშლის ფასი ვიცი, აგერ მსხლის ფასი ვიცი. აგერ ბროწეულის ფასი ვიცი, ბანანის ფასი ვიცი. ახლა გავალე იგერ ხორცეულში შემოვივლი, ნახავ. საღამოს ბატონო სტუმრები მყავს და ყირვით, ვერაფერს ვერ მყიდულობ და მოყოლით ხომ მაინც უნდა მოუყვე ფასები.